ხმაური ადიგეშის სტიქიით დაზარალებულებისთვის კომპენსაციის გაცემის თემაზე. უკმაყოფილო მოსახლეობა და ბრალდებები კორუფციის შესახებ. რა მოტივით თქვა უარი ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებელმა ადგილობრივებთან ერთად გადაცემაში სტუმრობაზე? ჩემი პირობა ასეთია, მომიყვანე ჩემი დონის ოპონენტი და მოვდივარ. და რას ამბობენ იჯარეთელები მუნიციპალიტეტის პირველი პირის განცხადებაზე? ჩვენ გლეხები ვართ და არ ვიკადრე ალბათ. ჩვენ არ ვართ მათი დონის, არ ვიკადრე ეს. უყურეთ პარასკევს 20 საათზე სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემაში კვირის აქცენტი.